მოშლილი ინფრასტრუქტურა ურელში და ბაურელის მოსახლეობის კანალიზაციო სისტემის წყლისა და შიდერძების პრობლემების მოგვარებას ითხოვს მრავალბინიანი სახლების მობინადრეები ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებენ. მათი თქმით, დახმარების თხოვნით ადგილობრივ ხელისუფლებას არაერთხელ მიმართეს, თუმცა პრობლემები დღემდე მოუგვარებელია. ამის გამო ისინი დამსვენებლების მიღებასაც ვერ ახერხებენ. Analizacja na chytrym dogomariu waszego admodizda, ale obszar zacząć dawać, święty ton, święty halki, chodam, chodź mi dać, chelit, chalabić się asy, a ciebie czap czolia szit, chodam, a rapieriel gak te bula twinda, się chedet, winę wida, sana chawia. Sanec chycki do skłagan gadamak, meore sopelia i kary, skalc mi sopel, śmimak, twoje, gdy i prysko, sanec, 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 san